გარეთ ისევ დიდი რიგი დგას. რეგისტრაცია გრძელდება. მონაწილეობის მსურველი კიდევ უფრო მეტად. შემდეგი 61 წლის რამაზ დანელია. ბატონი რამაზი X-ფაქტორში. დედასთან ერთად მოვიდა. ჩემი სახელია რამაზი დანელია. ქალაქ თბილისიდან ვარ. 61 წლისა ვარ და ჩემთან არის დედა. ქალბატონი ლეილა ბოსი. როცა მითხრა რომ ასეთ კონკურსს წემა. მე წარმოვიდგინე რომ ჩემი შვილიშვილი მიყავდა, თავისი შვილი. არა მე ვარ. ცოტა გამიკვირდა, მაგრამ მისია მონდა ის რომ ჯერ კიდევ აქვს თავისი იმედი. ნახე რამდენი ხალხია. გამარჯობა. წარმოგიდგინეთ თავი თუ შეიძლება. რამაზ დანელია. ძალიან სასიამოვნოა. რამდენი წლის ბრძანდებით? 61-ის. ძალიან ძალიან უჩვეულო. აი, ღელვეთ? არა, უხარკულად ვინობ თავს, მაგრამ ვერ გავჩერდი სახლში. სუპერ გამოიყურებით და რა შეგვისრულებთ ბატონო? ფექსინატრას. ვაუ. აი, გათიოს. I got you under my skin. I got you deep in the heart of me. So deep in my heart, that's your really and part of me. I got you under my skin. I tried so not to give in. I said to myself, this affair never will go so well. But why should I try to resist when, baby, I know so well I've got you under my skin. Don't you know, little fool, you never can win. Use your mentality, wake up to the end. But this time that I do, just the toll of you make me stop before I begin. Cause I've got you under my skin. Yeah. Yes, I love you under my skin. Bravo! Salut, thank you. Ah, pure. Bravo! ერთად ხართ მოსული. დედასა. დედას, ვიხმობ სცენაზე. მე რაღაც მიჯობება. ბატონო, არა, შენ შემოდი. ეს ვიან ძალიან დიდი სიხარული თვითონ მაყურებლისთვის, ეს ქალბატონო ლეილა. ყველაფერს ველოდებოდი, ოღონდ არა დედას. ეხა ნახეთ ხალხის სიხარული. შოქში ვართ აბსოლუტურად ყველანი. უღრმესი მადლობა ქალბატონო ლეილა. თქვენ ხართ ცოცხალი ლეგენდა მთელი ჩვენი ქვეყნის. და ყავთ არაჩვეულებრივი შვილი.
ახლა გასაგებია ყველაფერი, მე მივხვდი საიდან მოდიოდა ის არაჩვეულებრივი არტისტიზმი, რომელიც ბატონმა რამაზმა გუჩვენა, თურმე ჭრიჭინასგან მოდიოდა. ბატონ რამაზ, შესრულება იყო რა თქმა უნდა ძალიან კარგი, ძალიან მომხიბვლელი და ძალიან არტისტული, კიდევ ერთხელ ვამბობ. Და ყველაფერს აეხადა ფარდა. პირდაპირი და არაპირდაპირი მნიშვნელობით, როდესაც ქალბატონი ლეილა გამოვიდა სცენაზე. ქალბატონ ლეილა, დიდი მადლობა თქვენ ასეთი შვილისთვის. ასეთი მღელვარება მე ჩემ ცხოვრებაში არ თქო. ხმა მიკანკელის მიკროფონი დრიგ. ძალიან ვერ თქვენთანაც უკვირს ალბათ რამ მომიყანა. მეც მიკვირს რამ მომიყანა. იცით რამ მომიყანა? მე და ჩემი შვილი განსხვავებული ვართ 20 წლით. მაგრამ ინტერესები მთელი ცხოვრება თითქმის ერთი და იგი. ერთად საკმაოდ რთული ცხოვრება გავიარეთ, როგორც ყველა ხელოვანის ცხოვრება რთულია. ჩემი შვილობა არ იყო ადელი, არც ასეთი კაცის დედობა იყო ადელი. ცოტა გამიგრძელდა, მაგრამ მომენაზრეთ მაყურებელო, ჩემო საყვარელო ხალხ, მე დიდი ხანია სცენაზე არ ვიარვარ. გულახდილად გეტყვით. ეს პროჟექტორები რომ ანადგეს, მე დღეს უბედნიერი სიკალი ვარ. უბედნიერი. მე ბუნებით ვარ მე 20 წელი. ოპტიმისტი საოცარ. და მე ხშირად მიფიქრია, რომ ადამიანი ოცნების გარეშე ემსგავსება ფთამოფეხილს, არტივს. უნდა ვიოცნებო, უნდა ვიბრძოლოთ ყველამ ჩვენი ბედნიერებისათვის. ეს იმხელა შანსია ყველა ადამიანისთვის. თქვენ მიეცით საშუალება ადამიანებს, ვისაც ემღერებათ, იმღერონ. და ვისაც არ ემღერებათ, იმათაც იმღერონ. ეს დიდებული პროექტი. უღრესი მადლობა. X-ფაქტორში საოცრება მოხდა. ყველაზე ემოციური შეხვედრა. მონატრებით სავსე დარბაზი და ლეგენდარული მსახიობის სცენაზე. შევაჯამოთ. თქვენ მე მამოგზაურეთ პარიზში, ლონდონში, რომში, ვიყავი ყველაზე არ ვიცი, ჩემთვის სოფლიოში ყველაზე რომანტიულ ადგილებში და დიდი მადლობა ამისთვის და მე გეუბნები დამსახურებულ კის. რა თქმა უნდა კი. პირადად თქვენ. ბატონო რამაც, რამაც მეც ყოველ გვარი ახსნის და განმარტების გარეშე გეუბნებით კის. მალე. მე როგორ შემიძლია არ გითხრათ კი, როდესაც ამდენი წლის მერე თქვენ ამ სცენაზე გამოავლინეთ ასეთი უზარმაზარი X-ი. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი კი თქვენ. თქვენგან 4 კი და გადასულ ხანში. ბატონ რამაზ 4 დამსახურებული კი. ბედნიერი სახე კარგი დადმას. ამ არაჩვეულებრივ ოჯახს ჩვენ კიდევ ბევრჯერ შევხვდებით. აი ლაპარაკის კი მიჭირს, ვერ გამოხატავ აი ამ სიხარულს და აი ამ ჩემს ნორმებს, როგორც ეხლა ვარ.